Stumari ki mian ginekologi medicinis doktori Magda Tortladzea, dilam shvidobisa da amjerat surogatsiaze saubrobt. Rodis tkeba autsilebloba adamianis tskhovrebashi rom imartos surogat dedas rom am gzit qavdes shvili. Მივესალმები მაყურებელს. Პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ ის პაციენტები, რომლებიც საჭიროებენ ამ მეთოდის გამოყენებას, მათ არ შეუძლიათ თავად იყვნენ ორსულ, თავად გახდნენ ორსულები. მათთვის ორსულობა უკუნაჩვენებია რიგი პათოლოგიების გამო. არ ჩამოუთვლი, ახლა არ დავიწყებ ჩამოთვლოს იმ პათოლოგიების, რომლის დროსაც ორსულობა დაუშვებელიც არის, და ამ დროს მიმართავენ სწორედ სუროგაციის მეთოდს. ანუ ერთ-ერთი მიზეზი არის, რომ ცხრათვის განმავლობაში არ შეუძლია, რომ შესაძლებელია, შესაძლებელია მისი მისი სიცოცხლისთვის შეიქმნას საფრთხე. სუროგატი დედის დახმარებით შვილის ყოლა არ არის, ეს ვთქვათ, იოლი საქმე იმ თვალსაზრისით, რომ საკმაოდ ძვირადღირებული ფუფუნებაა, ხომ? აი, რამდენად დიდია მომართვიანობა საქართველოს ტერიტორიას გულისხმობდა საქართველოს მოქალაქეებს, მსურველები, წყვილები, რომლებიც მოდიან თქვენთან და ვითხოვენ, რომ სუროგატი დედის დახმარებით ყავდათ შვილი, და რამდენად ძვირადღირებული სიამოვნებაა ზოგადად ამ გზით ყავდეს შვილი? დიახ, ჩვენ მომართავენ პაციენტები, რომლებსაც სურთ სუროგაცია, ასევე მათ მოყავთ თავიანთი ახლობლები, ზოგში შემთხვევაში ნათესავებით, და დები, მამიდაშვილები, ვინც უნდათ რო იყოს, და ამ შემთხვევაში ხდება ალტრუისტული სუროგაცია. ხოლო რაც შეეხება კომერციულ სუროგაციას, რასაკვირველია, ეს არის სუროგატისთვის ერთადერთი ეკონომიკის გაუმჯობესების ერთადერთი პირობა, და ის მიმართავს ამას საკმაოდ დაფიქრებულად, გააზრებულად, და ის დარწმუნებულია იმაში, რომ პაციენტს, ანუ წყვილს სიკეთეს მოუტანს, ნაყოფს გაუჩენს, სანადრელ ოცნებას აუხდენს. ოცხადია, კარგი საქმეა. დიახ, ეს ნამდვილად კარგი საქმეა, და ძალიან დიდ პასუხისგებლობას ანიჭებს როგორც სუროგატ, ასევე ისე ვთქვათ, წყვილს, ვინაიდან მათ პასუხისგებლები არიან ამ ორსულის ჯანმრთელობაზე. მაგდა, თქვენ თქვით, რომ ხანდახან ადამიანებს მოყავთ თავიანთი ნათესავები, რომლებიც უნდათ, რომ სუროგატი დედა იყოს. ეს ნათესავი კავშირები, ვთქვათ, რამე დადებითი მხარეა ამ შემთხვევაში? ის, რომ ეკონომიკურად ეს ალტრუიზმი. ხოლოდ ეს არის? დიახ, ხოლოდ ეს არის, და რასაკვირველია, ნათესავის მიერ მოზრდილია, ასე ვთქვათ, უფრო ახლოა მათთვის, ალბათ მათი გადასახადიდან ესეა. დიახ, თუმცა აქვე მინდა დავძინო, რომ სუროგატი დედა არამც და არამც არ წარმოადგენს გენეტიკურ კავშირს ამ ნაყოფთან. ანუ არანაირი გენეტიკური ნათესაური კავშირი მას ბავშვთან არ გააჩნია, და არც ჯანმრთელობის, არც კანონით მას არანაირი უფლება არ აქვს ამ ბავშვის. ყველა კანონი აღნიშნეთ, აი, კანონი არეგულირებს დაუშვათ სუროგაციასთან დაკავშირებულ სხვადასხვა საკითხს, და იყოს საუბარი გარკვეულ ცვლილებებზე. კანონ პროექტი მზადდება, თუ შეგიძლიათ რომ ამ კანონ პროექტზეც მოგიყვეთ, და რა ცვლილებებზეა საუბარი, რამდენად პოზიტიურად დაისახება ეს ცვლილებები, თუ რეალურად კანონში შევიდა? ჯერჯერობით კანონი ისევ ისეა, და არანაირ პრობლემას არ ქნის წყვილს, ასე ვთქვათ, მოემსახუროს მას სუროგატი, და ასე ვთქვათ, მოიყინოს ეს მეთოდი. ამ პროექტზე მუშაობა, როგორც მე ვიცი და ინფორმაცია მაქვს, მიმდინარეობს, და ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ ძალიან სწორად, ძალიან ფრთხილად და სათუთად იყოს ეს მხარე, როგორც კანონმდებლების, ასევე ამ ჩართული იყოს ამ სფეროში მომუშავე სამედიცინო პერსონალი, რომელსაც აზრი მოეკითხებათ ამ დარგში, და ექსპერტები. ხადია, ეს არ უნდა გახდეს ეს პოპულიზმის საგანი, იმიტომ რომ ძალიან უკვე სტრესით, უკვე სტრესით მქონე წყვილი, რომელიც მიმართავს ამ პროცედურას, ანუ სუროგაციის მეთოდს, ის უნდა იყოს დაცული, მისი უფლება უნდა იყოს დაცული, რომ მისი პირადი ინფორმაცია არ გამჟღავდება, და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ძალიან გვაღელვებს და ყოველთვის ჩვენს პაციენტებს, ანუ რომლებიც მოგმართავენ ხაჭაპურძის რეპროდუქციის ცენტრში, მათ ექნებათ ესეთი განცდა, რომ ის ხელშეკრულება, რომელიც იქნება კანონიერი, რომელიც აუცილებლად უნდა წარმოიქმნას ინვიტრო განაყოფიერებამ და შემდეგ ნოტარიულად უნდა დადასტურდეს,
ამ დროს ექნებათ მათ პრობლემა და რა. როდესაც სურუგაციის გარდა იყენებს წყვილი დონაციას, ანუ კვერცხუჯრედის იქნება თუ სპერმატოზოიდის დონაცია, ამ ხელშეკრულებაში სამივე მხარე არის წარმოჩენილი თავისი პირადი ინფორმაციით, თავისი საპასპორტო მაჩვენებლებით და ყველა პირადი ინფორმაციით. ამ დროს ხდება პაციენტის უფლებების დარღვევა. ის თulis რომ მისი პირადი ინფორმაცია საჯარო კი არა და დონორის ანუ გენეტიკური დედის, ანუ გენეტიკური კავშირის მქონე მშობლის ხელთ არის და ის მთელი ცხოვრება გასტანს მას ის განცდა რომ შეიძლება ოდესღაც არ მინდა ეს გავაჟღერო, თუმცა შეექმნა გასაგები რომ საჯარო გახდეს ინფორმაცია, თუნდაც შეიძლება მე დონორის ანუ გასაგებია, მესმის ანუ შეიძლება თავადაც არ მსურდეს, ხო? ამიტომ მე ვისურვებდი რაღაც დონაციითვის აგებლო, არ მინდა ვიცოდე რა გქვია, რა გვარია და მისი პირადი ნომერი, საცხოვრებელი ადგილი და ეს ბრძანება რომელიც გაიცა ესე ვთქვათ იუსტიციის სამინისტროს მე 2012 წელს ალბათ არ იყო ბოლომდე გააზრებული და არ იყო ამ საქმეში ჩართული ამ საქმეში მომუშავე ექსპერტები და საქმის მცოდნე სპეციალისტები, რომლებიც დიახ დაარეგულირებდნენ და უფრო კარგად შეაჯერებდნენ. რასაკვირველია, ალბათ ვინც ამას ადგენდა, იმედი ჰქონდა რომ პრევენციას მოახდენ და უკანონო სურუგაციის და უკანონო დონაციის გამოყენების გზას, თუმცა არსებობს ძალიან ბევრი რესურსი და ძალიან ბევრი გზა იმისა, რომ პრევენცია მოხდეს ისე, რომ არ დაზარალდეს არც პაციენტი და არც მომავალი ბავშვი. მისი უფლება არ დაირღვეს. კარგი, თუ შეიძლება რომ ხვდებით ამ პრობლემას, ვაწყდებით. ძალიან დიდი იმედია რომ ვისაც გამოცდილება აქვს ამ საქმეში, იმათ ჩართავენ, ვთქვათ, კანონშემოქმედებაში და რაღაც კანონმდებლობა იქნება მორგებული აბსოლუტურად ბავშვებზეც და მშობლებზეც, რომლებსაც უნდათ რომ დონაციის სურუგაციის მეთოდით ისარგებლონ. თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ გზაზე, რა გზა აქვს გასავლელი ადამიანს საიმისოდ რომ ისარგებლოს სურუგატი დედის მომსახურებით და ამ გზით გააჩინოს შვილი. რა პროცედურაა, რა უნდა გააკეთოს ამისთვის ადამიანს? პირველ რიგში, როგორც აღნიშნე, მარტივია სურუგატი დედის მოძიება საქართველოში? არა, მარტივი არ არის ნამდვილად, იმიტომ რომ სურუგატი დედა უნდა აკმაყოფილებდეს რიგ სტანდარტებს, რომელსაც ითხოვს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია და ითხოვს, ესე იგი, პირველ რიგში ის უნდა იყოს ახალგაზრდა რეპროდუქციული ასაკის ქალბატონი, მას უნდა ყავდეს გაჩენილი შვილი, არ უნდა ქონდეს ასე ვთქვათ დაავადებები, ის უნდა იყოს ჩვენთან გადის ის მეანგინეკოლოგის, რეპროდუქტოლოგის, მამოლოგის, ენდოკრინოლოგის, ფსიქოლოგის გამოკვლევებს, ასევე კლინიკო ლაბორატორიულ გამოკვლევებს და შემდგომ უკვე ხდება რეკომენდაცია, უკვე გაეცემა წყვილებს, უკვე ვაწვდით რეკომენდაციას ამ სურუგატის თაობაზე და ხდება ამ ნამის ჩართვა. ეხლა რა ეტაპია? იმის შემდგომ რომ შეირჩა სურუგატი და ჩაერთო ინვიტრო განაყოფიერების, ესე ვთქვათ, მოხდა განაყოფიერება, ანუ შობლისგან მოხდა სასქესო გამეტების მიღება და შემდეგ როგორც უკვე სიუზეთში ნათლად ჩანდა განაყოფიერება, ამ ემბრიონის გადატანა ხდება საშვილოსნოში წინასწარ მომზადებულ სურუგატის საშვილოსნოში. და შემდეგ უკვე თქვენ მთელი ცხრათვის განმავლობაში სურუგატი არ წარმოადგენს გენეტიკურ კავშირს ამ ბავშვს. და შემდეგ თქვენ მთელი ცხრათვის განმავლობაში აკვირდებით როგორ მიმდინარეობს მთელი ცხრათვის მანძილზე პირადად მე ვახორციელებ სურუგატების ბრუნულობას ანტენატალურ მეთვალყურეობას, რაც გულისხმობს ყველა იმ გამოკვლევებს, რაც არის ეროვნული გაიდლაინით და პროტოკოლით მოცემული, ისევე როგორც სხვა ორსულებთან მიმართებაში და განსაკუთრებულად ვექცევით ამ პაციენტებს, იმიტომ რომ აქ პასუხისგებლობა ძალიან დიდია, როგორც წყვილის წინაშე, სურუგატი დედის, მისი ოჯახის წინაშე და მომავალი ბავშვის წინაშე. პასუხისგებლობა გასამაგებულია და ამიტომ დამატებითი გამოკვლევები, რათა ავიცილოთ თავიდან რისკი, ან რაიმე გართულება ორსულობის დროს. რა არის ის მიზეზები, რის გამოც შეიძლება რომ ამ მხარეებს შორის დადებული ხელშეკრულება დაირღვეს, გაწყდეს? ეს კონფლიქტი წარმოშობს, თქვა და ყოფილა ასეთი შემთხვევები თქვენს პრაქტიკაში და რა სახის?
ასე იგი კონტრაქტის დარღვევა არასდროს არ ყოფილა იმ მხრივ რომ რომელიმე მხარეს შუა პროცესში ეთქვა უარი თავისი ნებით. ყოფილა შემთხვევები, როდესაც განვითარების მანკის გამო და ხდება ეს დაუშვათ ასაკოვან რიგის პაციენტებში ჯგუფებში, როდესაც განვითარების მანკია ნაყოფის, ხდება ორსულობის შეწყვეტა ჩვენების მიხედვით, რა საკვირველია, იმიტომ რომ ის ნაყოფი არ წარმოადგენს სიცოცხლესთან შეთავსებად მდგომარეობას და ხდება ორსულობის შეწყვეტა და აი მაგ დროს უნებურად თუ ჩვენი ჩარევით ხდება კონტრაქტის დარღვევა. ანუ სხვა დავსეთ უთანხმოებას სურაგატსა და წყვილს შორის არ დაფიქსირებულა. არა, ყოველთვის ცდილობთ რა საკურველია, რომ სურაგატი სწორედ შეირჩეს, ის იყოს აბსოლუტურად მოტივირებული, ის მან იცოდეს რა საკეთებს გააზრებულად, იყოს აბსოლუტურად ორიენტირებული იმაზე, რომ მიიღოს ორსულობა ბოლომდე, მიიყვანოს და ეს ოჯახი გააბედნიეროს. ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ბოდიში, რომ გაწყვეტინებ წყვილებზე და წყვილების მხარე ფაქტობრივად დასთვისზე მიმოვიხილეთ და ის რაც მე მინდა უკვე ჩვენს ინტერვიუში, რომელსაც მაყურებელი ნახავს Facebook გვერდზე დილა პირველზე ონლაინ, ვისაუბროთ, ეს არის თავად სურუგატი დედები, სტიგმა, რომელშიც ხშირად საზოგადოება მათ ამყოფებს და ის პრობლემები, რომელიც თითოეულ მათგანს აი ამ ცხრათვის და ამ პროცესის განმავლობაში უჩნდება, იქნება ეს სახლი, იქნება ეს სამეზობლო და საზოგადოება, რომელშიც ის იმყოფება. და არა მხოლოდ დაცხადია წყვილებსაც და მათ შორის სურუგატ დედებსაც, ეს თემები თუ კი გაინტერესებთ, მაშინ შეგიძლიათ შეხვიდეთ სწორედ ახლა ჩვენს ოფიციალურ გვერდზე.